ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა რიჩარდ ნორლანდმა ბათუმში გაცნობითი სახის შეხვედრა გამართა. მთავრობის თავმჯდომარესთან რამდენიმე წუთიანი აუდიენციის მთავარ თემას რეგიონში ინვესტიციების მოზიდვა, ტრაფიკინგის მხრივ არსებული მდგომარეობა და მეჩეთის მშენებლობასთან დაკავშირებით განვითარებული მოვლენები შეადგენდა. გონიო ყვარიათის საკითხი აინტერესებდა და მოხარული იყო და კმაყოფილი იმ ფაქტით, რომ ჩვენი მოსვლის შემდეგ ძალოვნება რამდენიმე ოპერაცია ჩაატარეს, აღკვეთეს ბევრი ეს ობიექტი ამოიღეს და ასე დაისაჯა რამდენიმე საქართველოს მოქალაქე, თურქეთის მოქალაქე და სხვა ქვეყნის მოქალაქეებიც. მრევლთან დაკავშირებით უმცირესობების ზოგადად იყო საუბარი უმცირესობების დაცვის კუთხით და მათ ინტერესების დაცვის კუთხით რა სამუშაოები და რა ღონისძიებები მიმდინარეობს. ჩვენ აუხსენეთ, რომ ჩვენთვის ამ ეტაპზე ყველაზე წარმატება რაც შეიძლება გამოითქვას არის გამჭვირვალობა, გახსნილობა. ამერიკის ელჩმა შეხვედრა მნიშვნელოვნად შეაფასა და ახალი მთავრობის დღემდე შესრულებული საქმიანობიდან რამდენიმე დეტალი გამოხო. მეჩეთის მშენებლობასთან დაკავშირებით კი აღნიშნა, რომ აუცილებელია საკითხის უმტკივნევლოდ გადაწყვეტა. საქართველოში პოლიტიკური სიტუაციის დასტაბილურების შედეგად გაიზრდება უცხოური ინვესტიციების რაოდენობა. დაინტერესება სტრატეგიული მდებარეობის გამოთქმის მიმართ დიდია. მნიშვნელოვანია ტრაფიკინგის კუთხით გაწეული მუშაობა. იმაჩნია, რომ მთავრობის თავმჯდომარე ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად შეძლებს მუსლიმების საკითხის უმტკივნევლოდ გადაწყვეტას. მთავრობის სახლიდან ამერიკის ელჩმა საკონსტიტუციო სასამართლოში გადაინაცვლა და ორ ქვეყანას შორის სამართლებრივ ჭრილში ურთიერთობების განმტკიცებაზე ისაუბრა. გაცნობითი შეხვედრა გქონდა თუ რა საქმიანობს სასამართლო, რა საქმეები აქვს ამჟამად, რა საკითხები არის მნიშვნელოვანი, რომელსაც ასევე შეუძლია გავლენა იქონიოს ქვეყნის სამართლებრივ და პოლიტიკურ განვითარებაში მიმდინარე პროცესებზე. ზოგადად ამერიკასა და ჩვენ შორის საკმაოდ ახლო ურთიერთობებია სამართლებრივი თანამშრომლობის კუთხით, ამიტომ ამ თანამშრომლობის გაღრმავებაზე ამერიკის ელჩის განცხადებით მსგავსი ფორმატის შეხვედრები გაგრძელდება. გაჩნდებითი ხასიათის შეხვედრებს რიჩარდ ნორლანდი ხვალ ფოთშიც გამართავს.